განწყობაზე ლაპარაკი არ ფრიო საჭიროა, იმიტომ რომ ყველასთვის იმედი მაქვს რომ ნათელია ჩვენი განწყობა. მოემზადეთ რაც შეიძლება ფორსირებულ რეჟიმში ისე, იმიტომ რომ კვირას ქონდა ბოლო თამაში და იქიდან არ სულ ბევრი დრო გვაქვს ვალენსიას თამაშამდე. იმის გათვალისწინებით რომ შოტლანდიაში მგზავრობაც მოგვიწია, გავიარეთ სათამაშო სქემები, რაც გვინდა რომ გავაკეთოთ ვიჯისთან, განვიხილეთ დაახლოებით რა შეიძლება მათგან ველოდოთ. ანუ ამ ყველაფერთან ერთად პროლოგში შევეცადეთ რომ უფრო მეტი დაგვესვენა, რადგანაც მძიმე თამაში გამოვიდა ირლანდიასთან. ყველანაირჩეს ლევანი უფრო დეტალურად კეთებით დარწმუნებული ვარ. მივენჩუეთ უკვე იმას, რომ კვირაში ერთი დღე მგზავრობა, მგზავრობის დღეა. შესაბამისად რეჟიმი ისე გვაქვს გაწყობილი ამ კვირის ყოველთვის პირველი ვარჯიში გვაქვს მწვანე ვარჯიში, ანუ სასწავლო ვარჯიში, მერე გვაქვს საშუალო ვარჯიში, მერე მაღალი ვარჯიში. ამ კონკრეტული კვირისთვის მაღალი ვარჯიში ამოვიღეთ, იყო სასწავლო ვარჯიში და საშუალო ვარჯიში, გამომდინარე იქიდან რომ მოკლე კვირა ჰქონდა და მგზავრობის დღეც ჰქონდა. ამის კომპენსაცია კაპიტნის ვარჯიშზე მოახდინე დღეს, ის დეტალები გადაჭერა რა სადაც გვინდოდა და ესე ვეძახით გადაუჭირეთ მოკლედ ჩვენი შეტევის და დაცვის ის ნიუანსები, რაშიდაც ბოლომდე გვინდოდა რომ უფრო გარკვეულები ყოფილიყავით. ამ თამაშისთვის მზად ვართ, ყველას მოთამაშესაც და მოთამაშეებსაც და მწვრთნელებსაც ყველას ძალიან კარგად გვისმის სადარი გასაგები ამ გამარჯვების მოსაგება, თუ როგორ შევძლებთ ამის გაკეთებას, ეს უკვე ამას თამაში გვაჩვენებს. ორი განსხვავებული გუნდია და შესაბამისად ორივე ეცდება იმას, რომ თავისი სათამაშო პოზირები გაათამაშოს და აი თუ როგორ მოახერხებთ ამას, ეს უკვე იმაზეა დამოკიდებული, რამდენად ვიცით ჩვენი როლი, რამდენად შევძლებთ რო წნეხს გაუძლოთ. ამ დარწმუნებული ვარ, რომ ყველას კარგად ესმის თავის როლი და წესსაც იმედი მაქვს, რომ კარგად გაუძლებთ. ლევანი შემაკელობა და ასახელა უკვე ფიჯიმად და სამი ძირითადი ყავს დებიუტანტი, ექვსი შემთხვევაში ყავს დებიუტანტი. აი ეს უკვეულება რამეს და გარდა ამისა კომენტარებში პოტერის სადაც აღნიშნა, რომ ჩვენი შეერთინების და ფერეფის ეშჩინია ყველაზე მეტად. აი ეს ამაზე რა შეიძლება რომ უკვე კარგია თუ ეშინა, ეშინა ეს უნდა ხუმრობით, რა თქმა უნდა. Ну, ახლა ვიჯელები შემადგენლობას ვის გადახედა ყავთ სული შემადგენლობით ხაზს მოთამაშეები, ეს ის ხაზია, რომელიც ნებისმიერ მსოფლიოს გუნდს დაამშვენებდა, შეიძლება ითქვას, სასწაულებით დაკომპლექტებული ხაზია. შეკინებაში აკლიათ რამოდენიმე წამყვანი მოთამაშე, თუმცა აქ მოცემულობაც ცოტა სხვანაირად არის რა. თავარია ჩვენ როგორ ვითამაშებთ და როგორ მივცემთ ამის საშუალებას, რომ ეს ინდივიდუალისტები დიდ სივრცეში არ დავტოვოთ. ყველას კარგად მოეხსენება, ძალიან რთულია ხა ესეთი ინდივიდუალისტების წინააღმდეგ მაღალ სივრცეში, დიდ სივრცეში თამაში და თავის მოგერიება. ამას არ ვაპირებთ, ვაპირებთ ცოტა სხვანაირად ვითამაშოთ, როგორც აღვნიშნეთ ჩვენი ძლიერი მხარეები და უპირისპიროთ. იმედი მაქვს, რომ ჩვენ უფრო მეტად ვართ შეთამაშებული, ტაქტიკური და სტრუქტურული თამაში ჩვენ უფრო გვაძლევს ხელს, ვიდრე არეული თამაში. არეული თამაში ალბათ უფრო მოწინააღმდეგეა. ამინდი ძალიან ესეთი რთული ამინდის პირობები იქნება სავარაუდო დღეს, ძალიან ძლიერი წვიმა იყოს, სავარაუდო თხოვაც ისე უნდა იყოს. ესეც გასათვალისწინებელია, ესეც გარკვეული წრეხია და ამას როგორ გამოვიყენებთ, ესეც საფიქრალია. გუკა, ბოლოს წელიწადში ორჯერ ვეთამაშეთ ბიჯის რა, არ გთხო მაგთან ჩემის გასწენებას, რო დაემატ წინააღმდეგში ნათამაშები გაქვს და რო შევაფასოთ თქვა. ბოლო ორი თამაში უელსთან და ირლანდიასთან მივიღეთ სულ 2-2 ლევო. ამათ შემადგენლობა ხას თუ შევხედავ, არანაკლები არის, ხო ჩემი შეფით ხომ შეფქვეშ. აი შეიძლება თქვა ნათამაშები გაქვს აი ბიჯის წინააღმდეგ, აი ხას წინააღმდეგ. სიმართლე გითხრა, ამათ ხას თუ შევხედავ, ბევრად უფრო სახიფათო და სახიფათო მოთამაშეებით არის დაკომპლექტებული ვიდრე ინდაუოსი და გინა ირლანდიაც. ლევანმა როგორც თქვა,
ინდივიდუალისტები არიან უმალესი დონის, არაფრიდან შეუძლიათ რელოების დადება და ჩვენზე რამდენად შეუძლებთ ეფექტურად შეუზღუდოთ სივრცე და შეუზღუდოთ დრო. რაც შეეხება ნათამაშები გვაქვს ბოლოს არც თუ ისეთი სასიამოვნო გამოცდილება სა გამოცდილები დავასრულეთ ბოლო თამაში მათთან, თუმცა იმედი გვაქვს რომ ეს არასასიამოვნო გამოცდილება ამჯერად დაგვეხმარება რომ კარგი მოგონებები დავიტოვოთ ამ თამაშში. სად ხედავ შენ თვითონ წარმატების ფორმულას აი ფიქსთან და აი წიერ ფიქსთან რა ძალიან მაგარი შეფარდებობა აქვს ახალზე განსაკუთრებით. წარმატებულ ფორმულას ხედავ იქ რომ არ უნდა ავყვეთ არეულ თამაში, უნდა ვითამაშოთ მაქსიმალურად სტრუქტურულად, უნდა შევინახოთ დიდხანს ბურთი, რადგანაც ეს გუნდი ბურთი ძალიან სახიფათოა და ყველაფერს ასაც გავაკეთეთ, უნდა იყოს გააზრებული და დისციპლინა უნდა იყოს უმაღლეს დონეს. აი ყველაფერს თუ შევასრულებთ, დარწმუნებული ვარ მოვიდეთ. თუ არა და ძალიან გაგვიჭირდება. ლეონ, მე რა აი რამდენიმე ექსპერტებმა მეტწილად ნუ ვებგვერდებმა რომლებიც ვთქვათ მანჩესტერის პრემიერს აკეთებენ, მეტწილად ირლანდიურებმა შეაფასეს ეს თამაში, ჩვენი მომავალი თამაში ფიჯისთან, როგორც Clash of Styles, ანუ სტილების ჯახი. რა თქმა უნდა, აღნიშნული იყო ჩვენი სტილი, რომელიც პრინციპში ძალიან ზედაპირულად არის შესწავლილი და იმ დეტალებზე არ არის საუბარი, რაღაცა შეფისკენა ჩვენ მიუძღვით და ნუ ფიჯელების ყველასთვის ცნობილი სტილი. მეგობრებო, თუ მიგა ორივესთან არის, რა თქმა უნდა, თუ მიგაჩნიათ მართლაც ყველაფრის გარდა და ხარდები თამაში, ასე ვთქვათ, სტილების ჯახად და თქვენი აზრით რომელმა სტილმა უნდა გაიმარჯვოს განზომიერად ხარდელ თამაში? ნამდვილად ესე ვიტყოდი, მეც განსხვავებული სტილის გუნდი, განსხვავებული ფილოსოფიის და მეტალობის გუნდიც, ესე ვიტყოდი, ეთამაშება ერთმანეთს. ვერ ვიტყვი, რომ ერთი მეორეს შესადარებლად ლოგიკურია, შესადარებლად ერთი გუნდი თამაშობს იმას, რაც კარგად გამოდის, მეორეს თამაშობს იმას, რაც კარგად გამოდის. თუ როგორ შევასრულებთ ჩვენ, ან ისინი ამაზე იქნება დამოკიდებული, რა თქმა უნდა. თუმცა ჩვენ თამაშს მიუხედავად იმისა, რომ ჯერ ის არ არის, რასაც ჩვენ ვეძებთ და რაც ჩვენ გვინდა რომ ვითამაშოთ, ჩვენ მაქსიმალურად აბალანსებთ უკვე ჩვენ თამაშს და არ არის ჩვენ თამაში მხოლოდ და მხოლოდ შერკინებაზე აგებული და ვთქვათ ერთპიროვანი თამაში. კი, ყოველთვის დარჩება ახლაც, რომ შეკინებამ დომინაცია უნდა გააკეთოს აუცილებლად თამაშზე, მაგრამ ამის რეალიზაცია აუცილებელია, რომ სამ უთხეთებიდან ხდებოდეს. სტილი კი, ორი განსხვავებული სტილია, ვინც კარგად მოახერხებს, რომ შეასრულოს დავალება, ეს გუნდი მოიგებს. ფერს დავამატებ ხანგულს. ლევან, ერთსაც კითხავ, რა თუ შეიძლება, აი მენკოტები საკმაოდ ცნობილი თვითონია, ხო კლერმონში უმუშავია მონპელიეში შოთლანდიის ნაკრებში. თუ გვაქვს ახლორი წარმოდგენა, რა სტილი შეიძლება ფიჯის ნაკრებში მოარგოს თავის ხელზე და გამომდინარე და რაც ეკოტერი საკმაოდ მაღალი ხარისხის მწვრთელია, მაგრამ ეკოტერი არ არის ჯადოქარი, რომელიც ესე მარტივად და მოკლევადაში განსაკუთრებით ფიჯის მოარგოს რაღაც თავის სტილი. ცნობილია სტატიკიდან მარტივი თამაშით, ესევე დამახასიათებელია მისთვის იმ მოთამაშეების დომინაცია, რომლებიც თვითონ დომინანტები არიან მოედანზე, ანუ ძლიერი მოთამაშეების გამოყენებას კარგად ახერხებს, მაგრამ ეს ყველაფერი კიდევ მეორებ რა. ამას როგორ მოახერხებს, ამას ყველაფერს დრო ჭირდება.